როგორ შევზღუდოთ ფუნქციები Microsoft Teams-ის გუნდებში? თუ გვინდა გუნდის სიახლეებით ვერ ისარგებლონ გუნდის წევრებმა, ამისათვის უნდა ავირჩიოთ სასურველი გუნდი. შევიდეთ მითითებულ ხილაკზე და ავირჩიოთ არხის მართვა. მოვნიშნოთ ხილაკი, რათა მხოლოდ მფლობელებს შეეძლოთ შეტყობინების დაწერა. ამ ღილაკის გააქტიურების შემდეგ გუნდის წევრები ვერ ისარგებლებენ გუნდში სიახლეების ველით. როგორ გამოვიყენოთ შეხვედრის პარამეტრები? თუ გვინდა, რომ მოსწავლემ ვერ წამოიწყოს ჩვენამდე ზარი, ან წამოწყებულ ზარს ვერ შეუერთდეს მონაწილეები, მათ შორის გუნდის წევრები და გუნდის წევრების მიერ მოწვეული უცხო წევრები, ამისათვის უნდა შევზღუდოთ ფუნქციები. შეხვედრა უნდა იყოს კალენდარში ჩანიშნული, გახსენით ჩანიშნული შეხვედრა და აირჩიეთ მითითებული ხილაკიდან შეხვედრის პარამეტრები. გაგიხსენით ახალ ფანჯარა, სადაც ერთჯერადად მოგიწევთ თქვენი ელფოსტისა და პაროლის ჩაწერა. თუ გინდათ, რომ წამოწყებულ ზარში თქვენი ნებართვის გარეშე ვერ შემოუერთდნენ წევრები, მაშინ უნდა მონიშნოთ მხოლოდ მე მითითებულ ადგილას. რაც იმას გულისხმობს, რომ თქვენი მოსწავლეებიც თქვენი თანხმობის გარეშე ვერ შემოუერთდებიან წამოწყებულ ზარს. თუ გინდათ, რომ წარმდგენის უფლება მხოლოდ თქვენს მიერ იყოს გაცემული, მაშინ მითითებულ ადგილას უნდა მონიშნოთ მხოლოდ მე. მიკროფონისა და კამერის გამოყენების უფლება თუ გინდათ, რომ მოსწავლეებს შეუზღუდოთ, მაშინ უნდა მონიშნოთ არა. შეხვედრის ავტომატურად ჩაწერა თუ გინდათ, რომ დაიწყოს, მაშინ მითითებული ხილაკი უნდა გააქტიუროთ და თუ გინდათ, რომ რეაქციების სმაილების გამოყენება შეძლონ მოსწავლეებმა, წევრებმა, გუნდის, მაშინ უნდა მონიშნოთ დიახ. ამ ყველაფრის პარამეტრების მონიშნვის შემდეგ უნდა დააჭიროთ აუცილებლად ხილაკის შენახვა. როდესაც მონაწილე დააპირებს წამოწყებულ ზარში შემოსვლას, თქვენ გამოგიჩნდებათ შეტყობინება, რომ თქვენი მონაწილე იცდის. შესაბამისად, უარყოფის შემთხვევაში შეგიძლიათ უარყოფის ხილაკი აირჩიოთ, ხოლო დათანხმების შემთხვევაში დათანხმების ხილაკი. ამით თქვენ მარტივად გააკონტროლებთ იმას, თუ ვინც ცდილობს თქვენ შეხვედრაში შემოსვლას. მონაწილე, რომელიც შეტყობინებას გზავნის, რომ უნდა გაწევრიანება თქვენს წამოწყებულ ზარში, თუმცა ის არ არის თქვენი მოსწავლე, ან უბრალოდ არ არის საჭირო ამ წამოწყებულ შეხვედრაში რომ იყოს, მაშინ დააჭერთ უარყოფის ღილაკს. თანხმობის შემთხვევაში კი თქვენი მონაწილე დაიშვება შეხვედრაში. თქვენ ეს მოქმედებები წამოწყებულ ზარში შეგიძლიათ განახორციელოთ, თუ მაგალითად დაგავიწყდათ გაკვეთილის დაწყებამდე მისი გამოყენება, ან საჭიროება გახდა, რომ გაკვეთილის მიმდინარეობის დროს გამოიყენოთ ეს ფუნქციები. სამ წერტილიდან აირჩევთ შეხვედრის პარამეტრებს და მიუთითებთ იმ საჭირო ფუნქციას, რომელიც გინდათ, რომ შეიცვალოს და რა თქმა უნდა დააჭერთ ხილაკის შენახვა. როგორ ჩავკეტოთ შეხვედრები წამოწყებულ ზარში? გუნდებში არის ფუნქცია, რომელიც საშუალებას აძლევს შეხვედრის ორგანიზატორს ჩაკეტოს შეხვედრები და შეზღუდოს წვდომა გუნდებში დაგვიანებულ წევრებზე. ამისათვის დააჭირეთ მონაწილეების ნიშანზე, შემდეგ სამ წერტილზე, აირჩიეთ შეხვედრის დაბლოკვა და დაეთანხმეთ. მისი გააქტიურების შემდეგ შეხვედრაში სხვა მონაწილე ვერ გაწევრიანდება, მხოლოდ ის წევრები იქნებიან, რომლებიც ახლა არიან გაწევრიანებული. გინდათ, რომ შეხვედრა განბლოკოთ, ამისათვის იგივე მოქმედებებს იმეორებთ, მონაწილეების გამოჩენიდან ირჩევთ სამ წერტილს და ირჩევთ ხილაკის შეხვედრის განბლოკვა. თუ წამოწყებულ შეხვედრაში თქვენი გუნდის წევრმა დაამატა და ან მოიწვია ისეთი წევრი, რომელიც არასასურველია თქვენთვის, შეგიძლიათ ის ამუშალოთ, სამ წერტილზე დაჭერით, შეხვედრიდან ამუშლა აირჩიეთ. მონაწილე გავა შეხვედრიდან და ამის შემდეგ მსგავსი ფაქტი რო არ განმეორდეს, შეგიძლიათ შეხვედრა დაბლოკოთ და სხვა წევრი ვეღარ შემოუერთდება თქვენს შეხვედრას.